ერთ-ერთ ორგანიზაციაში ახალი დაწყებული რომ მქონდა მუშაობა, მან ერთ-ერთი პირველი შეხვედრა რაც მქონდა ერთ-ერთ ჩემ კოლეგასთან. მაგ შეხვედრის მერე გამოვედი და რაღაცნაირი ჩემი დასკვნა გამოვიტანე ამ ადამიანთან დაკავშირებით და ვთქვი, რომ მოკლედ არ არის რა კომპეტენტური, ასე ვთქვათ რა. და დამთავრდა მან რა, ანუ როგორც კი მე ეს სათვალე გავიკეთე, ანუ ეს ფილტრი, ასე ვთქვათ, ეს ლინზა გავიკეთე, შესაბამისად ჩემი აბსოლუტურად ყველა ქმედება მაგ ლინზიდან გამომდინარეობდა რა, ანუ მე თუ სიტყვაზე ვიძახი, ხო, მე თუ სიტყვაზე ვიძახი რა, ანუ მე შესაბამისად მე უკვე მიკრომენეჯმენტში ვიყავი ჩასული და ხშირ შეწინააღმდეგებაში და ხშირ გადამოწმებაში და ხშირ კონტროლში. იმიტომ რომ აქედან გამომდინარეობდა და არა იმიტომ რომ რამე რეალური ქმედებები მაგისკენ იუწყებოდა. რომ ბევრი ქმედება შეიძლება რაღაცა ვითარებაში, როგორც ყველა ჩვენთაგანს გვაქვს კომპეტენტური და რაღაცა შეიძლება არა გვაქვს, ანუ ყველა ნაწილში ჩვენ ხო 100%-იანი კომპეტენციით არ გამოვირჩევით, ხო? და შესაბამისად ეს ფილტრი განზოგადებული გამოვიდა უკვე.